უდიდესი ფეხბურთელი და ამის მიღმა იგი საბჭოთა კავშირის გუნდს კაპიტნობდა მთელი 5 წლის განმავლობაში. ძირითადი პროგრამა მოიცავს. მე თავისუფლად თამამად გეუნებით, თქვენი საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესდება ბევრად. ბევრად უკეთეს საქართველოში იცხოვრებთ. მინდა ამ საქმეში სამეგრელომ დიდი როლი ითამაშოს. როგორც ყოველთვის. ეს თქვენ შეგიძლიათ. ველოდები მომავალ საქართველოს გაერთიანებულს, ერთიანს, ძლიერს, ქართველი რო ქართველობდეს, ჩვენ გვინდა რომ ბედნიერ საქართველოში ვიცხოვროთ. ველოდები ერთ რამეს, რაც 22 წელიწადია ველი ყოველ მეორე დღეს, დღეს რომ დაღამდება, ხვალინდელ დღეზე ვფიქრობ, მინდა უკეთესი იყოს, ხომ, უკანაზე. მაგრამ ეს ჯერ 22 წელიწადი გავიდა, მას შემდეგ ეს ჯერ არ ყოფილა. ვნახოთ რა იქნება 1 ოქტომბრის შემდეგ. აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ.